მოგახსენებათ ევროპის ჩემპიონატზე მოხვედრისგან ფუძალის ეროვნულ ნაკრებს ცოტა დააკდა და პლეიოფის სტადიაზე გამოვეთიშეთ. თუმცა უკვე მსოფლიო ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპში მზადებას იწყებს ფუძალის ნაკრები. პირველი შეხვედრები 4 და 5 აპრილს გაიმართება ინგლისის ეროვნულ ნაკრებთან. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ჩვენი ნაკრები მიჩვეულია საკუთარ კედლებში მხარდაჭერას გულშემატკივრის მხრიდან, დასწრება თავისუფალია და მოუწოდებ გულშემატკივარს მოვიდნენ საკუთარი გუნდის საქომაგოდ. გუნდს რაც შეეხება, პირველი ამხანაგური თამაშებია მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი ციკლისთვის. ფუძალის ასოციაციასთან, სამწვრთნელო შტაბთან ერთად გავიარეთ საკითხები და გუნდში სიახლე გვაქვს. ნაკრებს დაემატა ორი ფეხბურთელი, წარმოშობით ბრაზილიელი ფეხბურთელები, ესენი არიან ტალესი და სემისაიოტი, რომლებიც ამ ეტაპზე სერბეთის და რუსეთის ჩემპიონატში ასპარეზობენ. მწვრთნელის შეხედულებით ეს ორი ფეხბურთელი კიდევ უფრო გააძლიერებს ეროვნულ ნაკრებს, რაც რა თქმა უნდა კიდევ უფრო გაზდის შანსებს იმისათვის, რომ რომელიმე ევროპულ ან მსოფლიო ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე ვითამაშოთ. იცით, რომ ევროპის ჩემპიონატთან შედარებით მსოფლიო ჩემპიონატზე მოხვედრა კიდევ უფრო რთულია, ამიტომ მე ვიმედოვნებ, რომ ამ გუნდმა კიდევ ერთხელ უკვე დაარწმუნა ქართველ გულშემატკივრებს, მათ შეუძლიათ იბრძოლონ მხოლოდ მაღალი მიზნებისთვის და მე მინდა წარმატება უსურვო. 2018 წელს ისინი გამოიყენებენ იმისათვის, რომ მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპისთვის მოემზადონ და როგორც მოგახსენებათ, გითხარით კიდევ პირველი ამხანაგური თამაშები ინგლისის ეროვნულ ნაკრებთან და მინდა წარმატება უსურვო მათ. დავიწყეთ სადევა მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევისთვის, რომელიც 2019 წლის ზამთარში იქნება. რა ვიცი, ვცდილობთ რომ ყველანაირად საბრძოლო შემადგენლობა გვყავდეს, გამოძახებული ყავს ლეგიონერები, მაქსიმალურად ის შემადგენლობა, რომელიც შეიძლება შესარჩევისთვის გამოვიყენოთ. ერთი ცუდი ის გვაქვს, რომ ძალიან ბევრი ტრავმირებული ყავს, სადაც 5-6 ფეხბურთელი ყავს, ასე ვთქვათ, ძირითადი შემადგენლობა, რომელიც სამწუხაროდ ვერ დაგვეხმარებიან, მაგრამ მეორე ცხრივ ეს კარგია, იმიტომ რომ ეროვნულ ჩემპიონატში მოასპარეზე ფეხბურთელებს შანსს მიცემს, რომელიც უფრო შეიძლება გაათმაგებული ენერგიით გამოვიდეს მოედანზე, რაც პირადად ჩვენებისთვის კარგია და თავის ყველანაირად ვეცდებით ეს თამაში გამოვიყენოთ ჩვენთვის ასიკეთოთ, განსაკუთრებით ჩვენებისთვის, იმიტომ რომ ახალი მონახაზები გვაქვს, ახალი ფეხბურთელები არიან, ასე რომ არ უნდა ვიჩქაროთ და ყველანაირად მოემზადოთ სოფლის შესარჩევისთვის. პირველი ახანაგური თამაში იქნება ინგლისის ნაკრებზე, მაქსიმალურად მობილიზებული ვიგავდივართ, იმიტომ რომ მომზადება დავიწყეთ სოფლის შესარჩევი ციკლისთვის და როგორც ყოველთვის ჩვენი ნაკრები ეცდება დადებითი შედეგი ჩვენოთ, რაც შეეხება თამაშის ხარის, რა თქმა უნდა, გვაქვს გარკვეული დავალებები მწვრთნელისგან და ვეცდებით მაქსიმალურად შევასრულოთ ის.